მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ამ მედიტაციაში. ამ მედიტაციას ეწოდება გარდასახვა და მისი ავტორია ვალერი სინენკოვი. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ 100%-იანი პასუხისმგებლობა გვაქვს ჩვენს ცხოვრებაზე. და თუ ახლა რომელიმე კონკრეტულ ადამიანთან მიმართებაში თქვენ განიცდით ღელვას, ესე იგი, აქ არის ნეგატიური კარმა და თქვენი მხრიდან ამ გარდასახვით თქვენ გათავისუფლდებით ამ ნეგატიური ზეკავლენისგან. ღრმად შეისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. წარმოიდგინეთ და შეიგრძენით, რომ ყოველი შესუნთქვისას თქვენს სხეულში შემოდის სამყაროს ენერგია, სამყაროს დადებითი და სუფთა ენერგია. თქვენი ყოველი ამოსუნთქვისას თქვენი სხეული მშვიდდება, წყნარდება, დუმდება. თქვენ ბუნებრივად დაღუჭეთ თვალები და უკვე ბუნებრივად ხართ უსაფრთხოდ დაცულად. ეს სამყაროს ენერგიები, რომლებიც ახლა თქვენ შეისუნთქეთ, ზრუნავენ თქვენზე, თქვენს გარშემო უკვე დადებითი და სუფთა ენერგიებია. დააკვირდი და შეიგრძენი, როგორ გათბა შენი ხელის გულები. შეიგრძენი ეს სითბო და ახლა დაიდე გულზე ხელი, მარჯვენა ან მარცხენა, თუ გინდა ორივე, და შეიგრძენი, რომ აქ ხარ, სახლში ხარ, შენთან ხარ, უსაფრთხოდ და მშვიდად. საოცარი ნათება და ენერგიებია შენს გარშემო. და ახლა დაინახე, რომ შედიხარ შენი გულის სივრცეში. ხარ მშვიდად, კმაყოფილი. გაიღიმე, უბრალოდ გაიღიმე. ახლა მოუხმე ამ სივრცეში, შენს გულში მოუხმე იმ ადამიანს, ვისთანაც გინდა ურთიერთობის გამოსწორება, ვინც გაწყენინ ან აწყენინ. ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი ადამიანი, ოჯახის წევრი, მშობელი, შვილი, მეგობარი ან პარტნიორი. სულის დონეზე ის აუცილებლად მოვა ახლა შენთან, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა, რომელიც ახლა ამ ადამიანთან მიწიერ სამყაროში გაქვს, იყო თქვენი წინასწარი შეთანხმება, რომ ერთმანეთს დაეხმარებოდით. ხედავ, რომ ეს ადამიანი უკვე შენს წინა. დააკვირდი, როგორია, რას გრძნობს ან განიცდის. შენ ახლა მიწიერი სამყაროს მოცემულობაში განკურნა ამ ნეგატივ კარმა ურთიერთობას. აიღე მისი ხელის გული და უთხარი: მე სიყვარულით ღებულობ შენ ჩემს გულში. მე
შენ და მთელი სამყარო ერთი მთლიანის ნაწილი ვართ. და უბრალოდ და უმისესოდ არ მოსულხარ ჩემს ცხოვრებაში განცდებით და ტკივილებით. შენ მე მაჩვენებ როგორც სარკე, რომელს განცდები და ტკივილები არის ჩემში. მე მთელი პასუხისმგებლობით ვაცნობიერებ, რომ ვარ შენი განცდების და ტკივილების მონაწილე, რადგან ვიცი, რომ ის, რაც ახლა ხდება ჩემს ცხოვრებაში, არის წარსულში ჩემი ფიქრების და ქმედებების შედეგი. მე ღრმად ვწუხვარ ჩადენილს და ჩემი თავისუფალი ნებით მე ვაუქმებ ყველა ჩემს უარყოფით ფიქრებს და ნეგატიურ პროგრამებს შენთან მიმართებაში. შენს წინაპრებთან მიმართებაში და მთელი შენ საგვარეულოსთან მიმართებაში. მე ვპატიობ შენ, მე ვპატიობ შენს წინაპრებს, ყველა არასწორ ფიქრებს და ქცევებს, ჩადენილს ნებსით თუ ნებლიეთ, ჩემს საგვარეულოსთან მიმართებაში ამ სამყაროს შექმნიდან დღევანდელ დღემდე. მაპატიე შენს და აპატიე ჩემს მთელ საგვარეულოს, რადგან ჩვენ არ ვიცოდით რა სჩავდიოდით. მე მადლობელი ვარ იმისთვის, რომ შენ მოხვედი ჩემს ცხოვრებაში და მეხმარები განვიწმინდო ჩემი ცნობიერება. მეხმარები გავთავისუფლდე ყველა ძველისა და არასაჭიროსგან, რომ გავხდე თავისუფალი, გარდავისახო და ვიღო ბედნიერი. მე შენ მიყვარხარ და სიყვარულით ვლოცავ მთელ შენ საგვარეულოს. მე შენ, შენს ახლობლებს და შთამომავალს ვუსურვებ სიკეთეს და ბედნიერებას. და დაე, ყველა ჩემი არასწორი ფიქრი, სიტყვა და სათქციელი ღვთიური ძალის მეშვეობით გარდაისახოს სწორფიქრებად, სიტყვებად და ქმედებებად. და დაე, ამან მოუტანოს ბედნიერება ჩვენს ცხოვრებას, ჩვენს შთამომავლობას და მთელ სამყაროს. დაე, ამ დედამიწაზე სუფევდეს სიმშვიდე და სიყვარული. შეისუნთქე ღრმად, ამოისუნთქე. შეიგრძენი შენი ხელისგული, რომელიც ახლა მკერდზე კიდევს, და იგრძენი, როგორი თბილია. მდგომარეობით და როდესაც იქნები მზად გახ